მოგესალმებით, ეს კვირის აქცენტია, მე თაკო ფეიქრიშვილი ვარ. გასულ კვირას ნინოწმინდაში წმინდა ნინოს სახელობის ობოლ პატრონ და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა პასიონში სახალხო დამცველი წარმოდგენლები არ შეუშვეს. მიზეზად ის დასახელდა, რომ მათ საპატრიარქოსგან კურთხევა არ ჰქონდათ აღებული. მოგვიანებით კი ხალთის მთავარ ეპისკოპოსმა სპირიდონმა განაცხადა, რომ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები ნინოწმინდის ბავშვთა სახლში იმიტომ არ შეუშვეს, რომ ისინი ერთსქესიათა ქორწინების დაკანონების მომხრენი არიან. თუმცა სახალხო დამცველის აპარატი ამ ნაჩი ბავშვის უფლებების სისტემური დარღვევების შესახებ წინა წლებში საუბრობდა სანგარიშებში. დღე ჩვენი სტუდია სახალხო დამცველის მოადგილე ეკა სხილაძე, მოგესალმებით ეკა და მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რამდენადა ჩვენთვის ცნობილია, თქვენ იყავით 15 აპრილს ნინოწმინდის ბავშვთა სახლში მონიტორინგისთვის, ასეც უარი გეთქვათ შეშვებაზე. მაინტერესებს, ეს იყო გეგმური მონიტორინგი, რომელსაც 2018 წელს საუბრობდით თქვენ, რომ ჰქონდათ მონიტორინგი და არ შეგვიშეს, ეს იყო გეგმური მონიტორინგი თუ ჰქონდათ რაიმე შეტყობინება, რისაფუძველზეც აპირებდით მის შემოწმებას? დიახ, მოგახსენებთ, რომ სახალხო დამცველი პერიოდულად ამოწმებს იმ ადგილებს, სადაც ბავშვები განათლებას იღებენ ან სამზრუნველო დაწესებულებებს და იქნება ეს სახელმწიფო თუ არასახელმწიფო დაწესებულებების კონტროლის ქვეშ და ჩვენი ვიზიტი ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონში სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა, რომ გვენახა ადგილზე არსებული ვითარება, გავსაუბრებოდით ბავშვებს და ადმინისტრაციას, თუმცა სამწუხაროდ ამის შესაძლებლობა ჩვენ არ მოგვეცა და დაწესებულების წარმომადგენელმა მიუთითა, რომ ამის მიზეზი იყო ხალთის მთავარეპისკოპოსის მეუფე სპირიდონის მითითება იმის თაობაზე, რომ მას სახალხო დამცველის რწმუნებულები ადგილზე არ შეეშვა. ეგა 2018 წელსაც იგივე პრობლემა გქონდათ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, შესვლაზე ნინოწმინდის ბავშვთა სახლში. მაშინ გითხრეს, რომ სასულიერო პირების გარეშე ვერ გაისაუბრებოდით ახსაზრდელებს და მაშინ ტერიტორიის დატოვებაც მოგთხოვეს. იგივე მიზეზი დაასახელა მაშინ მთავარ ეპისკოპოსმა სპირიდონმა, რომ რაღაც სახალხო დამცველი იყო ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონების მომხრე და ამიტომ არ უშვებდნენ. 2018 წლის შემდეგ როგორ გაგრძელდა თქვენი თანამშრომლობა? მაშინ შემდეგ ქონდათ საშუალება შესვლის და მონიტორინგის განხორციელების? დიახ, ბოლო ინციდენტი იყო სწორედ 2018 წელს, როდესაც ჩვენ ბავშვებთან მარტო გასაუბრების შესაძლებლობა არ მოგვცეს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი სახალხო დამცველის ხელთ, რომ მან დაიდენტიფიცირდეს და გამოავლინოს ის პრობლემები და გამოწვევები, რასაც ბავშვები ასეთი ტიპის ინსტიტუციებში ცხოვრებისას აწყდებიან და აქვე გეტყვით, რომ მსგავსი ტიპის დიდი ზომის ინსტიტუციებში ცხოვრება იმ თავითვე წარმოადგენს ბავშვების უფლებების დარღვევას, რადგან არ ხორციელდება ინდივიდუალური მიდგომა, არ არის იქ შექმნილი ოჯახური გარემო, ცხადია, სადაც 57 არასრულწლოვანი იმყოფება და სწორედ ამიტომ მათთან ინდივიდუალური გასაუბრება არის ხოლმე მთავარი ჩვენთვის, რომ დავინახოთ იქ არსებული ვითარება უფრო დეტალურად და წინა წლებში ჩვენ რა პრობლემებიც გამოვავლინეთ, სწორედ ბავშვებთან გასაუბრების შედეგად შევძერით, რომ დაგვენახა. შემდგომში 2020 წელს ჩვენ მქონდა მცდელობა, რომ კვლავ განგვეხორციელებინა მონიტორინგი, თუმცა უარი გვეთქვა და წელს კიდევ განმეორდა ეს ფაქტი, თუმცა აქ უფრო მეტად საგანგაშო კიდევ ის არის დაემატება ამ ამბავს ის, რომ სახელმწიფო სოციალური მუშაკიც 2020 წლის ივნისის შემდეგ ამ დაწესებულებაში არ ყოფილა და ის მიუთითებს, რომ ამ გადაწყვეტილების მიზეზიც არის სწორედ მეუფეს მოწოდება. 2018 წლამდე, იქამდე სანამ ჰქონდათ საშუალება, რომ შესულიყავით და მონიტორინგი გაგეწიათ ამ პანსიონატისთვის, რა დარღვევები ჩანდა? თქვენ საუბრობდით არაერთ დარღვევაზე, რაც ამ ბავშვთა სახლში დააფიქსირეთ. კონკრეტულად რა გამოწვევების წინაშე არიან დღეს ამ პანსიონში ბავშვები? იახ, თან გამოვავლინეთ ფიზიკური დასჯის სხვადასხვა ფორმები, როგორიც არის საკვების გამოტოვება, დერეფანში მუხლებზე ხოხვის სიარული და ბულინგი, ძალადობის შემთხვევები მათ შორის ბავშვებს შორის და ზოგადად, როგორც გითხარით, დიდი ზომის დაწესებულება იმ თავითვე უგულებელ ყოფს ბავშვების საჭიროებას, მათზე მზრუნველობა ხორციელდებოდეს ოჯახთან მიახლოებულ გარემოში და სოციალური იზოლაცია არ უნდა დაგვევიწყდეს, რომ ეს ბავშვების არიან ძირითადად იმყოფებიან დაწესებულებაში და ერთადერთი ადგილი ისინი, სადაც ისინი მიდიან, არის სკოლა და იქაც ზედამხედველის, ასე ვთქვათ, თანხლებით. ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება კონკრეტულად მონიტორინგი. ანუ ეს ბავშვები თვითონ საუბრობენ ძალადობების შესახებ, ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური ძალადობის შესახებ. როგორ ხდება გამოვლენა ამ შემთხვევების? იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავი 2015 წელს ამ ბავშვთა სახლში და გარეგნულად ანუ არ ჩანს, ხო, ეს ცხადი არ არის, რომ იქ არის რაღაცა ძალადობის ნიშნები იკვეთება, ან ვინმე საუბრობს ამაზე, ან განიშნებს არ.
სახალხო დამცველის გარე მონიტორინგის დამოუკიდებელი მონიტორინგის მნიშვნელობა ისაა სწორედ, რომ ის სხვადასხვა დარგის სპეციალისტებთან ერთად, სპეციალურად შემუშავებული მეთოდოლოგიის საფუძველზე ამოწმებს ბავშვების უფლებრივ მდგომარეობას. ეს არის ფსიქოლოგი, სოციალური მუშაკი, სახალხო დამცველის წარმომადგენლები და ჩვენ გარემოზე დაკვირვების, პერსონალთან გასაუბრების თუ ბავშვებთან გასაუბრების შედეგად შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულ ფაქტებზე. რაც შეეხება, რომ ეს ერთი შეხედვით თვალსაჩინო არ არის, ჩვენ არ საუბრობთ იმაზე, რომ ანუ ყვების თვალსაზრისითან, ჩაცმის თვალსაზრისითან ამ კუთხით არის პრობლემები, ანუ და ეს არ უნდა ბავშვის უფლებები არ უნდა დავიყვანოთ იქამდე, რომ ბავშვების ჯანმრთელობის ან და ყვების უფლება არის დაკმაყოფილებული, ხომ? ძალიან ბევრი სხვა უფლება აქვთ ბავშვებს, მათ შორის საზოგადოებაში ინტეგრაციის აუცილებლობა, თამაშის უფლება, ოჯახთან მიახლოებულ გარემოში ცხოვრების უფლება, თუ ოჯახში ვერ ცხოვრობენ რაღაც მიზეზების გამო და ყველაფერი ეს არის დარღვეული ამ პასიონატის პირობებში. Да, როგორც გითხარით, დამატებით ძალადობის ის ფორმები, რაც ფიზიკურ დასჯას უკავშირდება და ცხადია ეწინააღმდეგება როგორც საქართველოს კანონმდებლობას, ასევე საერთაშორისო სტანდარტებს. Აქვე სოციალური გარემო აღსანიშნავია და მე მინდა მე მთავარ ეპისკოპოს სპირიდონის განცხადება მოისმინოთ, რომელიც უარყოფს ამ ყველაფერს და ამბობს, რომ სოციალური გარემო მათ აქვთ და ის იმდადიან საჯარო სკოლაში და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ და გავაგრძელოთ საუბარი. მოსულები იყვნენ იქ სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლები და ჩემი კურთხევა ესეთია, რომ ისინი არ იქნენ იქ შეშვებული. რატო? იმიტომ არ შეუშვეს, რომ ეს არის ხალხი, რომელიც ოფიციალურად ითხოვს ერთნაირსქესიანთა ქორწინების დაკანონებას. ჩემი პირადი აზრია ასეთი, რომ ამ ხალხის ბავშთა სახლში კი არა, ნებისმიერ პატიოსან ოჯახში შეშვება არ შეიძლება. წაბილწავენ იქაურობას. აი ამიტომ იმ ბავშვების სული მე მაბარია, იმ ბავშვების ბედზე მე ვარ პასუხისგებელი ღვთისინაშე და მე ვთვლი, რომ იმ დაწესებულების შეშვება ბავშთა სახლში და ბავშვებთან მიშვება, რომლებიც ითხოვენ ერთნაირსქესიანთა ქორწინების დაკანონებას საქართველოში, ეს არის უმძიმესი დანაშაული და ეს არის იმ სიწმინდის წაბილწვა, რომელიც იქ ტრიალებს. ძილისწამლები არიან საშინელი. აი გამოვიდნენ და თქვენს რომ სოციუმში არ არიან ეს ბავშვები. ეს არის აბსოლუტურად უაზრო სიცრულე. ნინოწმინდაში ქართული სკოლა არისო და ამ ბავშვების ბაზაზე დაარსა ქართული სკოლა. ჩვენი პანსიონატის ბაზაზე აი ქართული სკოლა, საჯარო სკოლა. ყოველდღე დადიან სკოლაში. ყოველდღე გარეთ გადიან თამაშობენ. როგორ არ არიან სოციუმში. ესეთი რამე თქვენს კიდე, რომ ჯანდაცვის ხალხს არ უშვებენო და სოცმუშაკის არ უშვებენ შიგნით. ბროლის მოსულა ჯანდაცვის მუშაკი და არ შემოგვიშვია. კარგი, გავაგრძელოთ საუბარი. მაშინ რამდენი ხანში ერთხება თქვენთან თქვენგან მონიტორინგის სახალხო დამცველის აპარატი, როგორ აკეთებს ამ მონიტორინგს და წლების განმავლობაში ალბათ რასაც თქვენ ახორციელებთ ამ მონიტორინგს, როგორია მდგომარეობა? შეიცვალა უკეთესობისკენ, უარესობისკენ, ადრე უფრო ცუდი მდგომარეობა იყო თუ გამოსწორდა ეს მდგომარეობა? ჩვენი მონიტორინგი ხორციელდება წინასწარი გეგმის გარეშე და განრიგის გარეშე, წინასწარი შეტყობინების გარეშე ამ დაწესებულებებისადმი, რაც განაპირობებს ასევე მის დამატებით, ვთქვათ, სარგებელს იმისას, რომ წინასწარ ჩვენ არ ვათანხმებთ მონიტორინგს არავისთან, რადგან სახალხო დამცველს კანონით აქვს მინიჭებული ეს უფლებამოსილება. ნინოწმინდის პანსიონთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, ჩვენ შეუძლებელია შევაფასოთ პროგრესი ამ პირიქით უფლებების გაუარესება, იმიტომ რომ არ გვეძლევა შესაძლებლობა შევიდეთ და ადგილზე ვნახოთ ის წინაანგარიშში წარმოდგენილი საკითხები რამდენად არის გამოსწორებული. შესაბამისად ძალიან რთულია ამაზე საუბარი და სწორედ ეს არის სახალხო დამცველის რეკომენდაცია, რომ სახელმწიფომ ყველა ღონისძიება გაატაროს იმისთვის, რომ სახალხო დამცველს შეძლოს დამოუკიდებელი მონიტორინგის განხორციელება ამ დაწესებულებაში ხელშეშლის გარეშე. მე აქვე გეტყვით, რომ ჩვენ საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფ სხვა პანსიონებშიც ვახორციელებთ მონიტორინგს და ამ ეტაპამდე არ ცერც პანსიონში ჩვენ მსგავსი დაბრკოლება არ შექმნია და გასულ წელსაც ვიმყოფებოდით. ახლა კორონავირუსის პანდემიის პირობებში გარკვეულწილად გავრცელება იყო და შესაბამისად ჩვენ ვერ მოვახერხეთ სხვა მსგავს პანსიონებში ვიზიტი, თუმცა იმედს ვიტოვებ, რომ სამომავლოდ ჩვენ მსგავსი დაბრკოლება არსად არ შეგვექმნება.
Եկ ախսենք, որ թքեն կանոնի գածլև թուպլեպաս, որոմ շեխույդ է թան պանսիոնեպշն է մոնտորինգի գարգ այթոտ։ Ախսենք, որ սխվա պանսիոնեպշի մզգավսի պրոբլեմը արքոնի էտ։ Մեոպի Սպիրիդոնի ամբոպս է սետրամեսրոմ չեմ սպանսիոնաչի վերջեմ ուլեն, չեմ ձեկ ադավլամուղուծ էվ, ռա տոմ արի մաշին չակետ էլ ուտկատ Նինոծմինդիս պանսիոնի, ռա պրոբլեմը պանսիոնչի միտրով, պրոբլեմը պիշը սախեմ ս Դիախ, մեկ էտ ույթ իմացրոմ, սախալխո դամցոս միսի անոնիստա, ասև բավշուս ուպլեպատա կոդեքսիս միխետ ույթ, ակուս ուպլեպամոսի լեպա շիամոցմոս սախանցիպոտակ էրձոդաց ասեպուլ էպշի արսեպուլիմ դգոմարեովա, Ակո չոն մսմենել շեվախսեն էպրոմ, ամդաց ասեպուլ էպաս ակու սախըմցիպո լիցենզիա իմիստույսրոմ գանախործիելոս բավշուսեմ զրունուելովա։ Շեսաբամիս այդ սախըմցիպո լիցենզիս գացեմիս պիրովեմբի ասեվ ինտարասապսան մորգեպուլի գարեմուակ շեքնիլի, ռաչ էխեպա միզես թուրատոմ արգուշոպս ես ման գանմարտա, թումցամ է դավամատ է պիմասացրոմ, սավարավուդոտ իմը դարգովովիս իդենտիպիցիրեպիս գամով, ռազետ ծախալ Ատքու են աղնիշնիտր եմ ձալդովիսում ծավեր պակտեմի իկնակա մոլենի լիդա բավշի տահասջիս շեմ տխոյովից ինացլեպշի։ Ես բավշը բյորետես տրամեզ ամեսանա մեզ սավուրեպոտիտքոմ, մեր ավությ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 ու Հիատ սաղ պրոբդն ենտք են թանամիս շեսախեպ, թու իղով պրոբլեմ էվի, թու ուշջիրդեմոտը թու արույցի դախմար էվա պսիկոլոգիստը ասիշնդեք։ Հանդե այդ գացնով երեպուլ եվ թանբալ Սխադի արոդեսաց բավշույի ծխորոս մսկավոսիտիպիս ինստիտուցի աշի սոցիալուրի իզոլացիիս պիրովեպշի, դա արոդեսաց աղզդիս մկացրիստ իլիարի սամդաց ասեպուլեպևիս թավարի արսի դա միզանի, ձալիան թուլի է վիսավրոտ չոն իմազարոն բավշապսակ չեսած լեպլովա, խիատ իսավրոն, խիատ դա իդենտիպիցիրոն մատի ուպլեպվիս դարգովա, ան ինպորմացիա միածոդոն պասուխուսգավել օրգանոյութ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 յու բիստացույթ զետամ խետուելիթու սխապ իրավիս մոնածիլովիս գարեշը։ Ամիտոմ չոնի մոնիտորինգիս էրդերթիմ թավարի պիրովա, նեպիս մեր դյած ասապուլովիստույս արիս իսրոմ ես մոնիտորինգի ունդը չատարդես խելշեշ Սաղբրոն թավիան թուպլեպևուզ է, բավշովիս նացվոտ վերույս սաղբրովս վերավին, թուրատիպիս պրոբլեմևիս ծինաշետ գանան իսինի իկտա, ամիտոմ պիկրոպտրո ես արիս գանսակութրավետ ունիշնոլովանի։ Սա ինտերսով, սախախո դապցուելի սապարաս, թու ապս ձայիմ է սախիս բերգետի, ինտք էտ մտգոմարիովի շեսացուլ էլատ, մեմ ես միսոտք են ասախալթան կոլապերս, թու են սանգարի շեպշի, դամ ակպյալբոթուն աղումնիշնատրով, Հայմ շետ հողոս պատես գոմարելովա։ Դիախ, սախալխո դամցոլի գամոսովոս խետավ սախամցիպոս խրիդան գիսի է ռիագիրեպաշի, չու են սաջարոտ մովուծ ոտ էտ շեսաբամիս դաց ասեպուլեպաս, ուծղեպաս, ռոմ գանախործիելոս գիսի է ռի նիշնոլովան գամոցոյով ասևիտ խոտի, ռատ չեխ էպա օրգանիսյածիաս ռոմնված մի մարդաս ասամարդլոս, այսի խոմատի գադաց խոտի լեպա, ծխադիա մեմ կոնդը կոմունիկացիամ օրգանիսյածիս արմամատ գ
օմբուդսմենի արդ սաջարով իրաբի շեպասեպա ամպակտան դակավշրավիտ։ Չրեն դղես որմըցությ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  Ռամտ կոմարիով արը իլի գյուրի կոպիսի եպիս դաքում դեպարբաշի կոպիս կոլա պանսիոն նեպշի, անու արամ խոլոդ նինուցմինդաշի արգուշով են խող, անու արուշով են մոյնտորին գիստի սախալխոտում չոս Դիախա, սախալխոտ ամցոլից լեբիա սավուբրովս ռելիգի ուրի կոնպեսի էպիս դակում դեպարե բաշի արսեպուլ բաղշտապանսիոն էպսը դա իկ արսեպուլ գոմար է ոպազը, չվան ու ամոցմամ ծապատրիարքոս դակում դեպարե բաշիմ արձերթի բավշույ արունդա իզրդեպոտ ես, սախեմց իպոս ռունուս պիրովեպշի, իսետ կարեմոշի, ռացեց ինը աղդգեպա մի սաղուկ էթեսո ինտերես, անու գոլա բավշույ ունդա իզրդեպոտ ես ոջախշի, ան ոջախթան միախլովուլ կարեմոշի, դա մադա արու գուլղոս միսի մատի սավուկատիսո ինտարասիպ։ Հիլիան դիդի մատլովա այկամ ռող միկավ չույն թարերտը դեջագորդըր, չումս մենդել դամախորովել դավան շիտապվիվ, պիտրով զալին սա ինտերեսո թեմազովի սա ուպրտախլա չույն դան, ամդ